ქალაქში ყოველდღიური გამოსვლის დროს ყველაზე დიდი პრობლემა რაც ყოველდღე მეჩეხება ხოლმე არის ტრანსპორტი. ეს არ არის მხოლოდ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, მოუწესრიგებელი ავტობუსები და ასე შემდეგ, ეს არის ჩვეულებრივი მოქალაქეების ავტომობილები, რომლებიც გარდა იმისა, რომ აზიანებენ გარემოს, რადგან არის ბევრი და თბილისში არ არის იმდა ბევრი გამწვანებული გარემო. ასევე ქმნიან პრობლემას გადაადგილების დროს, იმიტომ რომ თბილისში მოუწესრიგებელია პარკინგი. თბილისში ქართველების სიყვარული დიდი მანქანებისადმი იგრძნობა ტროტუარებზე, როდესაც უბრალოდ ვერც კი გაისერნებ ქალაქში. ამიტომ პირველ რიგში ფიქრობ, რომ უნდა მიეხედოს მაგ პრობლემას, როგორც არის პარკინგების პრობლემა. თან ეს ფიქრობ, რომ კომერციულადაც კარგი იქნება გარკვეული კომპანიებისთვის, თან თუნდაც სახელმწიფოსთვის, რომ გაკეთდეს პარკინგები ქალაქში.